საღამომში დობისა ობიექტების პირდაპირ ეთერში გადაცემა ინტერაქტივია, მე შორენა ჭიაურელი ვარ. რაც შეეხება რესპონდენტს ბატონი ვაჟა ოთარაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის პოლიტიკური მდივანი ყავს სტუდიაში, რომელიც უპასუხებს ყველა იმ კითხვას, რომელიც თქვენთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება. მოგესალმებით ბატონო ვაჟა, მადლობა მოგწონებით. მოგესალმებით. 0322-388-505 ეს ჩვენი ტელეფონის ნომერი გახლავთ, ამიტომ გვირეკავთ და გამოთქვამთ თქვენს პოზიციას. საუბრობთ საკითხზე, რამდენად დიდ ზიანს აყენებს სახელმწიფოს ქართული ოცნების რიტორიკა და გაუმართლებელი ნაბიჯები. 0322-388-505-ზე ვაუდებით მაყურებელს. მოკლედ, ქვეყანაში ეს პოლიტიკური პროცესები რაც ხდება, თუ როგორ ვითარდება, ფიქრობ, რომ ყველა ძალიან კარგად ხვდებით. ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, რომელიც თავის თავზე ირგებს რეალურად ყველაფერს, საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით საპარლამენტო ოპოზიციამ კონსულტაციები უკვე დაიწყო და სხვათა შორის ამ მიმართულებით მინდა ბატონო ვაჟა თქვენ გკითხოთ, სანამ აყურებელი შემოგვერთდება, საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით დიახ, მართველი პარტიის პოზიცია, რომ თუ საკონსტიტუციო ცვლილებები იქნება მიღებული პროპორციული სისტემის შესახებ ჩანაწერი, ისე როგორც ჩანაწერი ბარიერის კუთხით 2024 წლიდან უნდა ამოქმედდეს, მოქმედდეს ამასთან კობახიძის თქმით, თუ საკონსტიტუციო ცვლილებებს მიიღებენ, ეს იქნება მათი კეთილი ნება და პატარა საჩუქარი ოპოზიციისთვის. იქ საუბარი იყო ბარიერის საკითხთან დაკავშირებით, ანუ 5%-იანი ბარიერი შეიცვალოს და იყოს 2%-იანი ბარიერი, მაგრამ ქართული ოცნება გვეუბნება, რომ ეს მათთვის ამ დროისთვის პრიორიტეტს არ წარმოადგენს. საინტერესოა თქვენი აზრი, ხომ არ უკავშირდება ოცნების მხრიდან, ანუ ირაკლი კობახიძის მხრიდან გაკეთებული ეს განცხადება ვადამდელი არჩევნების გარდაუვალობას და მის მიმართ ხელისუფლების შიშს? როგორია თქვენი პოზიცია, რატომ არ თმობს ხელისუფლება იმას, რომ იყოს 2%-იანი ბარიერი პირობითად მომავალ არჩევნებზე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ხელისუფლებას რომ მისცე ქართულ ოცნებას საშუალება, ალბათ 50 წელი კიდე იქნებიან ამ სკამებზე მომსხდრები, იმიტომ რომ მათ არ ადარდებთ არც სამშობლო, არც ქვეყანა, არც ხალხის მდგომარეობა და ის გაჭირვება, რაშიც ეს მოსახლეობა ჩააგდეს. ამიტომაც კობახიძის განცხადება დადებითად არ უნდა აღვიქვათ, ის მისი ყველა განცხადება სხვათა შორის უარყოფითად ბუმერანგის სახით, უარყოფითი ბუმერანგის სახით უბრუნდება ჩვენს ქვეყანას და ნებისმიერი მათი სვლა, ნაბიჯი ქვეყნისათვის არის წამგებიანი, მათ შორის პოლიტიკური სიტუაციის დასტაბილურებისათვის, შესაცვლელად დადებითი ნაბიჯებისათვის არავითარი სვლა არ კეთდება. ესე იგი, ჩვენ ფაქტიურად მივიღეთ ორი ერთნაირი პოლიტიკური ძალა, ქოცენალები და ნაციონალები, რომლებსაც ეს თამაში აწყობთ, რასაც გარეგნულად უყურებთ და შეუძლიათ ეს თამაში გააგრძელონ. იქ 5%-იან ბარიერზე მიტოალაპარაკე, რომ დარჩეს ეს ეგრეთ წოდებული ორპოლუსიანი პოლიტიკურ ძალთა თანაფარდობა, რომ შუა იყოს გაკრეფილი, რომელსაც ხელოვნურად კრიფავენ. რა მნიშვნელობა აქვს ახლა 2%-იანი იქნება თუ 5%-იანი იქნება, თუ ასეთნაირად მიუდგები, თუ კობახიძემ და ბოკერიამ და ივანიშვილმის კარნახით უნდა დაეწეროს ეს პროცენტები. ხო, არავითარ მნიშვნელობა არ აქვს მაშინ არც არჩევნების ჩატარებას და არც არჩევნების პროცესს. ფაქტიურად ჩვენი მოსახლეობა თავის აზრს ვერ გამოხატავს არჩევნებზე, ხდება ზეწოლები. საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა არაერთხელ აღნიშნა, რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ამომრჩევლების მოსყიდვა, ღიად ფულის დარიგება მიკროავტობუსებში, აქეთ ქოცების, იქით ნაცების, ეს უნდა იყოს დასჯადი. ეს არის ისედაც გაჭირვებული მოსახლეობის, რომელიც შიმშილის პირას მიიყვანა ჯერ ნაციონალურმა რეჟიმმა თავის ტანჯვაწამები და მერე ქოციონალებმა, ფაქტიურად 50-100-ლად ყიდულობენ იმ მდგომარეობას, იმ სკამებს, რაშიც დღეს ხედან თბილად და მოკალათებულნი არიან და ფიქრობენ, რომ 2024 წლამდეც იყვნენ და კიდე ალბათ 34 წლამდეც. ამიტომაც აქ გამოსავალი არის ის, რომ ჩვენ ვაპირებთ პატრიოტთა ალიანსი ყველა პოლიტიკური პატრიოტული კონსერვატიული ძალის გაერთიანებას ამის საუბაზე ალბათონ ირმაინაშვილმა დაანონსა და ვაპირებთ, რომ ერთიანი ფრონტით ორივე პოლიტიკური ძალა, ეს ნაცებიც და კოცებიც, საერთოდ გავყაროთ პოლიტიკური არენიდან, რადგანაც ესეთ უმძიმეს მდგომარეობაში ქვეყანა
ესეთ გამოუვალ მდგომარეობაში, ანუ პოლიტიკური კრიზისი, ეს გაგრძელებული პოლიტიკური კრიზისი, ეკონომიური სიდუხჭირე, უკვე ეკონომიური კრიზისი აღარ ქვია, ეს არის ეკონომიური სიდუხჭირე, შიმშილის ზღვარზე მისული მოსახლეობა, დააკვირდით ხალხო, რაღის საკვები პროდუქტები, მოსახლეობის ფაქტიურად 60%-ზე მეტი შიმშილობს უკვე, შიმშილობს და ბავშვების ლამის 200,000 ბავშვზე მეტი იმ ვიტამინებს ვერღებულობს, რომ მომავალი თაობა შეიქმნას და ჩვენ აი ამ იდიოტს უყურებთ, ამ შიზოფრენიკს, ამ შიზოფრენიკს დააკვირდით მის სახეს და მას აყოლილ თავის კასტას და იმ დამნაშავე ჟურნალისტებს, რომლებიც აი ამ მწამებელს, აი ამ ქვეყნის მართლაც დამღუპელს და ამომგდებს, რომელმაც კიდე ერთხელ ვაცხადებ, რომ 37-იანი წლების ფაშიზმი, ბოშევიზმი გაიმეორა 2000-2012 წლებში, ჩვენ ისევ უწყობთ ესეთ სასამართლო მასკარადებს, ტელემასკარადებში გადასულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის დღევანდელი ხელისუფლების ბრალი და სხვათა შორის ჩვენი სისხლის სამართლის კოდექსში არის, რომ დამნაშავის დაფარვა და დანაშაულის დაფარვა დასჯადია. მე ვფიქრობ, რომ ორივე, ქართული ოცნებაც და ნაციონალურ რეჟიმიც, ორივე არის დამნაშავე პოლიტიკური ძალა, რომლებიც უნდა დაესაჯონ და საერთოდ უნდა განიდევნონ ასპარეზიდან, რადგანაც ეს 18 წელი ქვეყანა ამყოფეს ამ გაუსაძლის ვითარებაში. დიახ, რამდენად დიდ ზიანს აყენებს სახელმწიფოს ქართული ოცნების რიტორიკა და გაუმართლებელი ნაბიჯები, საუბრობთ ამ საკითხზე. გვირეკავს ტელემაყურებელი, საღამო მშვიდობისა, შეგიძლიათ თქვათ თქვენი აზრი, გამარჯობა. გამარჯობა, სამბატონო. დიახ, მოგესალმეთ, საღამო მშვიდობისა. შეკითხვა ვერ გავიგებ, ბატონო. რამდენად დიდ ზიანს აყენებს სახელმწიფოს ქართული ოცნების რიტორიკა და ასე ვთქვათ, ის გაუმართლებელი ნაბიჯები, რაზეც ის ვესაუბრება ხოლმე და მოქმედებს თავის თავად? ძალიან დიდ ზიანს აყენებს, მაგრამ მე ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ აი განსახურმია რომ ჩამოვაგდეს და დღეს განსახურმიას მომხრეები, ვითომ სააგაშვილის მომხრეებად რომ ვიწრო, როგორ ბაცო, რკინიგზის სადგურზე წადებოდა განსახურმიას მომხრეთა მიტინგი, ერთი 8-ჯერ თუ 9-ჯერ მომსრევარ, ერთი კაცი არ მინახავს, ის ეკა ხერხეული დეგენ რო გამოდიან დღეს და გადამკვდარი მიმდევრები არიან და სააკაშვილის მომხრეები, ვითომ იმის გამსახურდიას, ნუ არც ერთი არ ყოფილა ეგენი მიტინგზე, ხან მეტრო დენისთან ჩავედით, ერთი ორჯერ გადაგვიკეთეს ცირკთან და ბატონ ვაჟას ალბათ ეწოდინება, ახალგაზრდა არ მეგონა, თუ ყიებს ეს როდენ ხავს ახალგაზრდა გოგობიჭები, დაჭრილები მყავს ერთი 5-6 პიროვნება ნანახი, მერე მიტინგი შემობრუნდა მარჯანიშვილის და იქ კიდეს თუ დალეცეს მანქანები და ხოდა მიშა თურმე ფუფუნებაში ღავს და არ ადამიანურად ექცევე, როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა და ბოდიშ გიხდით, მაგრამ ერთი რამ უნდა გითხრათ კიდევ, არგენტინაში ვცხოვრობ მე და ჩემმა ოჯახმა, ორმა წევრმა მიეცით ხმა, ერთი მიეცით გურამ ნიკოლაიშვილს ერთი ხმა, მეორე პარტიას მიეცით იმას, რაქვი მაგრე პარტიას, კაცო, პატრიოტარიას პარტიას, პატრიოტარიას და მე ერთ ახლობელს ვკითხე, რომელიც ესწრებოდა იმ ხმების გადაცვლას, მაინტერესებს ერთი რამდენი ხმა მიიღო პატრიოტარიასო და მითხრა ორი ხმა მიიღო, ეს ეგ თქვენი ისა ვინც კოორდინატორი ხავს, ფულს უხდით იმას და ალბათ ის საერთოდ ვერ აკეთებს, ის ყოველ სუფთად ვიცოდი რომ ოჯახის წევრმა ორმა მიეცით ხმა, ნაღდათ მიეცით, ორი ხმა მიიღო ნიკოლაიშვილმა, ორი მიიღო პატრიოტარიასო ჩემი ოჯახიდან და თურმე იქ მეტი ხმები არის, ვეტყობა ის კოორდინატორებმა საერთოდ არ მის არც ოჯახის წევრმა არ ქვითო ხმა. ძალიან დიდი მადლობა. გაიგეთ ხომ ბატონო, დიდი მადლობა. დიახ, აბსოლუტურად ვეთანხმები. ეხლა იქ სააკაშვილის მომხრეებში არავინ არ არის ვიად გამსახურდიას მომხრე, ესენი არიან ჩვეულებრივი სექტანტები, სააკაშვილის ფულით მოსყიდულები, იმ სააკაშვილის ფულით, რომელიც აქედან წაიღო ქვეყანა, რომ გაუშვა ამ ხელისუფლებამ სხვათაშორის, და ეს ვალები რომ დაგვიტოვეს აქ ერთმა თუ მეორემ. რაც შეეხება ხმებს, ხმები გააყალბეს ბატონო, ეს თქვენი ორი ხმა კი არა, შეიძლება იქ 122 ხმაც იყოს და ჩაწერეს ორი ხმა. ეს გაყალბების პროცესი კობახიძის დავალებით, ეს მთავარი გამყალბებლის დავალებით მასობრივად მიმდინარეობდა ყველა საარჩევნო უბანზე.
ამოიღებდნენ ბიულეტინს, იყო პატრიოტთა ალიანსის, თქვა, წაიკითხავდნენ პატრიოტთა ალიანსი და ამ ბიულეტინს დებდნენ მე, თქვა, ან გირჩის, ან ლელოს, ან რაღაცათა სტრატეგია აღმაშენებლის იმაზე მხარეს. აი ეს ხდებოდა მასობრივად და ესე გააყალბეს არჩევნები. დიახ, რამდენად დიდ ზიანს აყენებს სახელმწიფოს ქართული ოცნების რიტორიკა და გაუმართლებელი ნაბიჯები 03-2-2-388-5-ზე გვირეკავთ საღამოს ინტერაქტივში და თქვენს აზრს გვეუბნებით. ბატონო ვაჟაი, თქვენ ახსენეთ ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც დღეს სწორედ ასეთი სიტყვები წარმოთქვა საკუთარი სასამართლო პროცესზე: უსამართლობას მე ვერ მივიღებ, შეურაცხყოფას მე ვერ მივიღებ, სააკაშვილთან სიტყვა კორუფციის ხსენებას მე ვერ მივიღებ. აბა, რას დავარქვათ პირდაპირ უსვავ შეკითხვას, როცა ერთ დღეს 100 გემზე მეტი გაყიდა და რაც აჭარაში ხდებოდა კირნათთან დაკავშირებით, რომ მიწები გაყიდა და იქ თურქებს მიყიდა. აბა, რას დავარქვა, რა დავარქვათ ეხლა, მას კორუფცია არ არის? თუ ისა, რა ქვია, ეს რუსებთან გარიგებაში რომ იყო და რუსებს რომ მიცა 2008 წლის შემდეგ ენგურგესი, ის როგორ მოხდა ერთი საინტერესოა. და რიონხესი და ყველა ეს ელექტროსადგურები. როგორ გადაცა სააკაშვილმა ეს ჩვენი გაზი და ჩვენი წყალი, ჯორჯიან ვოთერ პაუერ, ხო არა გონია თუ ის არის, რა ქვია, ქართული კომპანია ან ინგლისურია? ეს არის რუსული კომპანია, რომელიც სააკაშვილის დროს არის გადაცემული. ეხლა ზღაპრებს ნუგვიყება რა. ეს არის ისეთი მეძავი, რომელიც დღე წერს ამერიკელებთან და ღამე რუსებთან სამარცხვინოა საერთოდ ოცნების მიერ, რომ ასეთნაირ განცხადებებს აკეთებინებს და ასეთ მასკარადებს ადგმევინებს იმას სააკაშვილს. სამარცხვინოა ეს ყველაფერი. ეს აი აქამდე მოიყვანა, ეს არის ის პროცესი, როცა ხელისუფლების გადაბარება უნდა, როცა უნდა ამ დამნაშავის გაცოცხლება და შარავანდედით შემოსვა. და როგორ შეიძლება სააკაშვილის გამსახურდიასთან შედარება? ზუიად გამსახურდიას მე პირადად ვიცნობდი, იგი ჯერ კიდე 1967-78 წლებში გავიცანე გამაცნობ მე ოტია პაჭკორიამ, გამაცნობ მე მუხრან მაჭავარიანმა, ღმერთმან ათელში ამყოფს ეს ხალხი ჟურნალისტიკის რედაქციაში. მე ახალგაზრდა პოეტი ვიყავი, ჩემ ლექსებს ბეჭდვი, ის ბეჭდავდა თარგმანებს, ინგლისურ თარგმანებს ჟურნალ საუნჯეში, მაშინ თუ არ ვწებით მუხრანი თუ შოთანიშნიაძე იყო რედაქტორი და იმაში ავღანურ ჰეკეთებს ბეჭდავდა იმაში კიდე ცისკარში და თავის წერილებს, ლიტერატურულ წერილებს. აი რაზეა ლაპარაკი ახლა? ეს იყო უდიდესი ერუდიციის და უდიდესი მამიშვილი და უდიდესი მამულიშვილი, ხო? როგორ შეიძლება ამას შევადაროთ ახლა? ისა, რა ქვია, სააკაშვილი, რომელმაც მთელი ეს მიწაწყალი გაგვიყიდა და გააჩუქა და ისაკრა, რა ქვია, ხელოვნურად მოაწყო ომი, რომ და შექმნა ის საზღვრები, რომ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი და ის და ჩააბარა მერე რუსებს. ბიძამისი თემურ ალასანიას დახმარებით, რომელიც კაკების მაღალჩინოსანი იყო და არის დღესაც. აი ამის შედარება, ეს უკვე დანაშაულია, რომ შენი ეროვნული გმირი ეს მართლაც თავისუფლებისათვის მებრძოლი ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავ, რომლებიც თაწმინდაზე განისვენები, ხო, ამ ნაძირალას შეადაროა რა. კაცი, რომელიც თვითფრინავის ხმაზე გაიხსენეთ ის კადრები გორში, რამის იმაში შეძრა, რა ქვია, ტროტუარის ბარდიურებში შეძრა, ხო? მიატოვა თვითონ საფრანგეთის ელჩი თუ საგარეო საქმეთა მინისტრი კუშნერი არა და გაიქცა თავარ სარდალი, ესე იგი ხალხის თვალწინ, ჟურნალისტების და მთელი ამ გორელების თვალწინ გაიქცა, როცა არც ერთ გორეს ჩემ მეგობარ პოეტებს, ჯემალინჯია იქნებოდა, ესა კაკობიძინაშვილი იქნებოდა, ცხონებული გიორგი მახარობლიძე იქნებოდა, გიორგი ხორბალაძე იქნებოდა, სხვები, ერთი ნაბიჯით არ მოუცვლიათ ფეხი და ამ დაბომბვას და იმას პირდაპირ შეყურებდნენ, ხო? ეს რამის იმაში შეძრა ტროტუარში? შეიძლება ამ კაცის ისა, რა ქვია, გაფეტიშება და რაღაცა გმირის მანტიის მორგება? ჯერ სახეზე დააკვირდით რა. სხვათა შორის შესანიშნავი ანალიზია გაკეთებული ბატონი არნო ხიდირბეგაშვილის ისტორიული გვარია, სხვათა შორის საკინფორმის დირექტორის, ამ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც დღეს ხდება და იგივე სააკაშვილთან დაკავშირებით და ჩვენ სახელმწიფოსთან დაკავშირებით. ეს უნდა იყოს ყურად ჩვენმა ეგრეთ წოდებულმა საგარეო საქმეთა სამინისტრომ, ეგრეთ წოდებულმა მთავრობამ, რომელიც ღუპავს საქართველოს ამ თამაშში, რომელიც გაჩაღებულია ნაცებთან და იზარიათ. დიახ, შემოვიყვანოთ, კი, ვალოდინებთ მაყურებელს. მოგესალმებით, გამარჯობა. და ჩაუწიეთ იმას, ჩაუწიეთ ტელევიზორს, რომ ორმაგად არ გაისმას ხმა. მოგესალმებით, გამარჯობა.
ჩაუწიეთ, ჩაუწიეთ ორმაგათისმის ხმა და იმით ვერ გებულო. კი, ხლავე. გამარჯობათ, ბატონო ვაჟა. გამარჯობათ. კი, ახ დასვით. ჩვენი აქტიური მხარდამჭერი ვარ და თქვენ ტელევიზიას თქვენ გადაცემებს უყურებ ძალიან. სხვათაშორის თქვენ პირველ პირობაზეც ნამყოფი ვარ. ერმაილას ინდოპირჟას როიწერ და ხალხის რაოდენობის სიმრავლის გამო უკვე გეხმობათ. ძალიან ახლოს აქცნობ. და თუ დამთავრდ ნებას და თუ არ გამეთიშავთ, მე პატარა გაბაასება აკაკისთან წაგიკითხავთ ერთ პატარა ფურცის გზის ხარ შენ საქართველო. თუ დამთავრდ, თუ არ გამეთიშავთ. წაკითხვა უნდა რა ტექსტის რო. ვისი წაკითხვა გნება? პატარ მომისმინეთ, მომისმინეთ. საქართველო კი არა და ქართველია ფურცის გზისი. დღევანდელი მისი ყოფა არის ყოველ საძრახესი. რაღა აღარ ჩაივინა საქმე ძალზე უკადრისი. მას პანგური ამოკრა და მტერ დაუთმო საგმო თვისი. თვითონ ჩადის ბოროტებას ეხარდება კარგის ქვისი. წერს მიხდი და ჩალის პატად წინაპატა საბძანისი. ამისთანა ქართველობა რა და რა რის ფურთხის გერსი. ცლას ფეხებზე დაიკიდა ქვეყნის აწმო დამერმისი. არც ხილვალია ნაღლება, არც ხომი და არც ეგრისი. წერს თვალებში შესიცილებს ემარჯება მტრობად მისი. იღუპება საქართველო და საჩარც ხსნელი მისი. თუმცა წარია მაინც დარჩეს მამულ ჩემი გაგადისი. საქართველო კი არა და ქართველია ფურთხის გზისი. ნუ პრინციპი გამიკეთეთ. ერთი წამეთ რა, ერთი წამეთ რა, მე ვერ დაგეთანხმებით. საქართველო არც საქართველოა ფურთხის გზისი და არც ქართველი რა. ვერ დაგეთანხმებით ამ უაზრო აზრში. ვერ დაგეთანხმებით ვერაფრით. თუმცა ალბათ პატარა საფრთხეა ახსნა რა. ესეთ შეურაცხყოფელი ხა ვისი აზრია და რა, ვის ლექსია არ არის. არც საქართველოა ფურთხის ღირსი. მე მინდა გიპასუხოთ ეხლა გამაღიზიანა თქვენმა ზარმა რა, ესედაც საქართველო არის ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. საქართველოს ეომება მთელი მსოფლიოს მასონური ბოროტი ძალები. ეს არის შეთქმულება ქართველი ერის წინააღმდეგ. თქვენ გონიათ ეს შემთხვევით ხდება ეს შიზოფრენიკი რო ჩამოგვიყვანეს აქ და არის ეგ ხან რუსთავშია, ხან თბილისია, ხან გორში და იმაში? ეს ცოტა დაფიქრდით, აქ ცოტა სხვა პროცესები მიდის და არა ისე რაღაცა ლირიკებით და იმეებით რა. ფურთხის ღირსი საქართველო არც არასდროს არ აყოფილა და არც არასდროს არ იქნება და არც ქართველი კაცი არ იქნება ფურთხის ღირსი. ეს ჩააყენეს ესეთ სიტუაციაში, გესმით? ესეთ სიტუაციაშია ხალხი ჩავარდნილი, რომ 50 ლარზე იყიდება, რომ 100 ლარზე იყიდება იმ არჩევნების დროს. და მე ნანობენ, იცი? აა მე თქვენთვის ნეტა მომეცახმა, როგორ მივქარე, რომ აი ძალიან ბევრი მხვდება და მეუბნება მე ინტელიგენციიდან. რომ როგორ მოვთხოვდი, რომ მეგონა, შეიძლება არც ფული არ აუღია, მაგრამ მეგონა, რომ იცი რა, ქოცების თუ არ დამეჭირა მხარი, ნაცები მოვიდოდნენ და თქვენთვის მომეცახმა. ესეთი ხალხი ძალიან ბევრი და გამოფხიზლდით ამ სიბრმავიდან, გამოდით. გამოდით ამ სიბრმავიდან, რომ აღარ დაუჭიროთ მხარი არც ქოცებს და აღარც ნაცებს. პატრიოტთა ალიანს დაუჭირეთ მხარი. ჩვენ ვახდენთ პატრიოტული ძალების გაერთიანებას. პატრიოტული ძალების გაერთიანებას საქართველოს გადასარჩენად. თქვენ ვერ ხვდებით, რომ ქვეყნის ყოფნა არ ყოფნაზეა უკვე ლაპარაკი? ეხლა ელოდება საზოგადოებას თქვენს კრიტიკას. ჩვენ მასკარადებს ხან იმასთან, რა ქვია, ციხესთან, ხან სასამართლოსთან, ხან რასაგავს ეს ყველაფერი? კარგი, 17 დეკემბერი იცი საზოგადოება, მას არის დრო, როდესაც თქვენი პოლიტიკური პარტია ძელვადიან ფრონტი იქნება. ძელვადიან გეგმაზე ისაუბრებთ. მოდით ჩამოვიყვანოთ მომდევნო ტელემაყურებელი, რამდენად დიდ ზიანს აყენებს სახელმწიფოს ქართული ოცნების რიტორიკა და გაუმართლებელი ნაბიჯები. გამარჯობა. საღამო მშვიდობისა. დიახ, ისაუბრეთ. გამარჯობა, მოგესალმებით, დირიპატორი სულ ბატონო ვაჟა. აი ჩემი თხოვნა, ჩემი კი არა, უმეტესობის თხოვნა არის ბატონო ვაჟა, მოგოსიათ პარტია და თქვენი პარტია გაერთიანდეს სალაერთო მისია. აი გთხოვთ, რომ უწება ქვეყანა, უკვე დრო აღარ არის დასაკარგი. აი ეს არის ჩვენი თხოვნა, უმრავლესობის თხოვნა არის. კარგი, დიდი მადლობა თქვენ. ერთ-ერთი ინიციატივა იყო ტელემაყურებლის მხრიდან. შემდეგი მაყურებელი შემოგყავს საღამო მშვიდობისა, გისმენთ ყურადღებით. გამარჯობათ. გამარჯობა. ქვეყანა ჩაოქშია, ამაზე მეტი რაღა უნდა დაგვიშაონ? აი ამაზე მეტი რაღა უნდა გააკეთონ? ჩაუწიეთ, ჩაუწიეთ ტელევიზორს და თქვენ სამ მასკარად გვაყურებინებენ ეხლა ეს ვითომ სასამართლო. ქვეყანაზე არ არსებობს დანაშაული, რომელიც
საათაშვილ სარჩაუდენია და დღეს რითი სასამართლებო სადაც შეიძლება ბევრი კითხვის ნიშანი დაისვას და აი იმიტომ არიან ეს ადვოკატები ასე დღეში უნდა გაასამართლონ იმ დანაშაულისთვის რომელიც უპატიებელია და საქართველო ასე ჩაობში ჩააქცეს ეს 18 წელიწადია სიცხვილია ბოლოს და ბოლოს როდის უნდა გამოფხიზლდა ეს ქართველიერი კარგად ბრძანდებოდეთ დიდი მადლობა თქვენ ძარისთვის ბატონო ვაჟა თუ გსურთ ზარია შემოუშვათ პარემ ზარია მოგესალმებით კი ბატონო საღამო მშვიდობისა საღამო მშვიდობისა ისაუბრო შეიძლება ალო გამარჯობათ გამარჯობათ ბესმიერი ვარ თქვენი ტელევიზია არსებობს ისმეთ ხომ დიახ ისმეთ კი ისმეთ ერთადერთი ეროვნული ძალაა თქვენი ტელევიზია პირდაპირ ტელევიზორს წვერის აპარატი მიდეს ეს რა უსამართლობა ბატონო ეს რა ხდება რადგანაც მიიყვანეს საქართველო ღმერთით ვადამდელი არჩევნები აუცილებელია ერთი თხოვნა მაქვს ხერთან იყოს ხელწერედით იყოს რა იქნება წივა გასაკლავი მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ რომ შემოიაროთ პასპორტები პირით და ხელწერედით რომ იყოს რა ხმეთ ფეტაბის თავაზე. ბატონო, შეგიძლიათ გამოთქვათ? კიდე შემოუშვათ ზარი. მოგესალმებით. ალო? ისმის შემიხმა. დიახ, ისაუბრეთ. ისაუბრეთ, ისაუბრეთ. ვაჟა, მოგესალმები, ვაჟა, როგორაც დამდები, გელაცხოვე, კარგო ხარ, შემოგეულოს ჩვენი ფელავი. ანუ რამინდა ისი ძალიან კაი საკითხები არის და ხეღან ზოგი ასაბუდავს ზოგი რატელაპარაკოს მე ყველა შევაკადებ მაგრამ ერთი რამე ვიცოდეთ რა ჩვენ თვითონ შიგა ყავს მტერი პარლამენტში შიგარია ჩამჯდრები მტერი ყავს შიგ პარლამენტში რამდენჯერ დავრეკე რომ ლიტვის კანონი მივიღოთ ლიტვისა მე ყველას ვერ ვაკადებ ხან ზანგებს უნდა თაკა კენჩის ყრა და მეობა ხან ვინა უკვე აგვიგდეს რა აბუჩეთავად აგდებულები გამყიდელების ხელში ვარ თვითონ რა გინდა თვითონ ლომჯარია გამოასახლა ნინოც მინდიდა რომ ქართული ენა არ იყოს იქა ისე მოაშორა იქიდან ბავშვა პანსიონად ბავშვები რომ საერთოდ ქართული ტრაპარეტის აღარაა ნინოც მინდაში ამის გულის ააკეთებენ იმას იკარიან შეპირებულები საათაშვილს ძალიან ფუსამიან შეტირებულები რომ აჩარა თურქების ხელში ჩააგდო აი გასიევი რო ხავთ გასიევი გირჩის თავშევარე მაგას შეტირებულები არიან ჩრდილო კავკასიიდან და დიდ ფულს მიიღებ ოღონდ რამენაირად იქება გავადიდოს ეს სამაჭაბლო დაიბრუნოს ბატონო ვაჟე შეგიძლიათ რაცეთ პასუხი და რამოდენიმე წუთში დავასრულებთ ჩვენ ეთერს დიახ მე რა მინდა გითხრათ მტერი პარლამენტში წაყავს და პარლამენტს გარეთაც მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ მიხეილ სააკაშვილს რომელსაც აი მასკარადს უწყობენ სასამართლოსთან უდიდესი დანაშაულები აქვს ჩადენილი მის მიერ არის გაყიდული მიცემული სასამხედროს უჯაბი წითელი ხიდი აზერბაიჯანისთვის წითელი ხიდის ნაწილი ეს წითელი ხიდი სხვათა შორის როსტომ ხანმა აშენა და მთლიანად საქართველოს იურისდიქციაში იყო თვით კომუნისტების დროსაც ყველა სახსოვს. კოდორის ხეობა, ახალგორი. დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ეს ნაწილი ვინ მისცა აზერბაიჯანს? 28000 თურქს ერთ დღეში რომ მისცა საქართველოს მოქალაქეობა ეს არ არის კანონის თანამდებობის ბოროტად გამოყენება და გადამეტება? ან წეგანო ახსენე ენგურ ჰესი რომ მისცა რუსულ კომპანია რაოეს ან ჟინვალი ან რიონ ჰესი ან ლაჯანურ ჰესი ან ხრამი ან ვარციხე სულ რუსულ კომპანიებს გადასცა სააკაშვილის ხელმოწერით არის გადაცემული ერთ დღეში 100-ზე მეტი გემია გაყიდული და შავი ზღვის ფლოტილია არის გაუქმებული მე აი ცირე ნაწილი ჩამოვთვალე აღარ გავყევი იმის იქით და რებს ბლადუნობენ სასამართლოზე წარმოგიდგენიათ ხალხო და იქ პოლიტიკურ მოხსენებებს აკეთებს და რაღაცა ცირკებს დგავენ ეს არის ამ ხელისუფლების და
დამსახურება ბჭყალებში. Უარყოფითი დამსახურება ამ ნაძირალების, რომლებიც სამშობლოს ღალატობენ და უნდათ, რომ იმისი მანტია მოასხანი მას, რა ქვია, მოღალატეს ორგულს. მართლა სირცხვილია რა, ბედაურები დაიხოცნენ და ვირებს დარჩათ ქვეყანაო, პაპაჩე მაიცოდა ხომ. ვინ მიგდია სააკაშვილი ხალხო, ამისი შედარება და ამის ვაშკაცობაზე ლაპარაკი შეიძლება და ამის ქართველობაზე შეიძლება ლაპარაკი? ეხლა გენეტიკას აღარ ვეხები, აღარ მინდა რა, რომ ამ კუთხით კიდე ქსენოფობობა და რაღაცა ისაქნან, ისედაც ის არის, ხო და ეს ყველაფერი არის ქართული ოცნების ბრჭყალებში დამსახურება და სამარცხვინო კობახიძის და ბიძინა ივანიშვილის. მე ბიძინა ივანიშვილს ერთხელ მიუმართე, რომ სამ მხარეზე არის შენი მილიარდები და მეორე მხარეზე არის შენი სამშობლო. არ შეიძლება გაჭირვებულ ქვეყანას ესე ყიდიდე და მარტო შენი ფულები გედარდებოდეს, იცი? და არ შეიძლება, რომ გაჭირვებულ ქვეყანაში, ღარიბ ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის ლამის 70% შიმშილობს, პარლამენტში იყოს 50-ზე მეტი მილიონერი. ნურავინ ნუიტყვის, რომ ისა ალალი და პატიოსანი შრომით აქვს მილიონები ნაშოვარი რა. ტყუილია ეგ ყველაფერი რა. მე კი არ მითქვია, ცნობილ ბიზნესმენებს აქვს თვითონ ფორც და მორგანს და იმას ნათქვამი. დიდი მადლობა ბატონო ვაჟა. ვასრულებთ ჩვენ ახლა ეთერს და